David Berdzianishvili, Respublikuri Partia, didi matloba batono da to ak mobrzanebistvis. მოგესალმებით. კი ბატონო, აი ქალბატონმა ხათუნამ თქვა, რომ ვერ გავიგეო კარგად მათი პოზიციაო, დღეს ურთიერთგამ ცხავი განცხადებები კეთდებოდაო, ნუ ჩვენ მოვისმინეთ შერბილებული პოზიცია, რომ არ გამოდის ეს ამბავი, როგორია თქვენი პოზიცია აი ახლა ამ წუთის მდგომარეობაში? ა პოზიცია ეს არის, გუშინ გაჟღერდა საერთოდ პარტიის პოზიციას განსაზღვრავს პარტიის თავმჯდომარე. როგორც გუშინ, ისე დღეს ხათუნა სამნიძე საუბრობს ჩვენს ინიციატივაზე, ზოგს სიტყვა გაექცა, ზოგს კვალიფიკაცია დააკლდა, არავითარ შემთხვევაში ხათუნას არ გულისხმობ გოგორიშვილს, მე გუშინდელ კომენტატორებზე ვლაპარაკობ, ზოგმა პოლიტიკოსებზე თუ მედიის წარმომადგენლებზე, იმიტომ რომ მედიის წარმომადგენლებთან ფრთხილად უნდა იყოს. ნიკა გვარამიასთანაც იყო რაღაც პაექრობა, რომელიც დასრულდა. ნიკა გვარამიას მედიის წარმომადგენელი არ არის. ნიკა გვარამიას ხუბარში მე მას დაუწერე ეხა, თუნდა მის ეთერში მიმიწვიოს და ვისაუბროთ ფართო სპექტრზე საკითხებს. მე და ნიკა ძალიან კარგი ურთიერთობები გვაქვს, კორექტული ურთიერთობები. თუმცა ახლა რაღაც საკითხებში ჩვენი პოზიციები განსხვავდება სხვადასხვა ჭიდროთ მოთანამშრომლებ, მაგრამ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების გებოვნების არსულის და შესაძლოა მომავლის ხალხი ვართ. რაც შეეხება რესპუბლიკელების ინიციატივას, ჩვენ დღეს ვარ სტაგნაციის ვითარებაში. ეს არის ერთგვარად ინტელექტუალური შეტევა ქართულ ოცნებაზე, პოლიტიკური ინტელექტის ჩადების მცდელობა ჩვენი მხრიდან, როგორც კი წამოწდა მამუკა მდინარაძეს, რომელიც ერთ-ერთი ხელმძღვანელი ამ პარტიის და ერთ-ერთი წამყვანი სპიკერია, რომ პოლიტსაბჭოს, მივაქციოთ ამას ყურადღება, ქართული ოცნების მართველი ორგანოს ფორმალურად, პოლიტსაბჭოს დამთავრებისთანავე განაცხადა, რომ ჩვენ მზად ვართ და დავარეგისტროთ დაბალი ბარიერის 0-დან 3-მდე მომდევნო საპარლამენტო არჩევნები, ეს ეხებოდა რიგარეშეც და მორიქსაც. ასეთ ამიტომ ჩვენ მზად ვართო, არამარტო პროპორციული, არამედ ძალიან დაბალი ბარიერის, რომ 0-დან 3-მდე, ანუ უბარიერო ჩათვლით. აი გირჩისთვისაც ძალიან საინტერესო იყო ეს ინიციატივა, ამას მოყვაის, რომ ისინი დაადგნენ პარლამენტის შესაძლებლობას. აი რა განსხვავება? არა, განსხვავება ისაა, გირჩი ამბობს, რომ ამას თუ დაახერხებს, ჩვენ პარლამენტის წევრები გავხდებით და ვიმუშავებთ. ჩვენ ამბობთ, რომ ეს არის ჯერადი, ტექნიკურად სამჯერადი მისვლა. აი ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას კენჭისყრაში, მე იცით, უკან დაიხია ხელისუფლება, ჩვენ გავაშიშვლეთ ქართული ოცნება. ეს ხო ტესტი. გამოდგა გუშინ მამუკა დინარაძემ დაიწყო და მე ნახე კომენტარები 5-6, ახლა გვარების დიდი ნაწილის არ მახსოვს, ახლები არიან, მაგრამ ნუ ეს ინფორმაცია არის, 5-6-მა განაცხადა, რომ არა კაცო, ჩვენ ამას ბავშვობა რაღაცა საცხალე მამუკა დინარაძე და კიდე სხვები რესპუბლიკურ პარტიას პოლიტიკას საბავშვო თამაშს ეძახიან, მათ უკან დაიხიეს. ამითი, ნუ ცოტა შერცხვებათ იმედია წესიერებაზე პრეტენზიის მქონე იმ პოლიტიკოსებს, რომლებმაც ახსენეს სიტყვები ხათუნა სამნიძესთან და მეჟაშვილს გულისხმობ, ლევან მეჟაშვილს პირველ რიგში, ხათუნა სამნიძესთან და რესპუბლიკურ პარტიასთან მიმართებაში, რომ წააგავსო ესო მოსყიდვასო. იმედი მაქვს, რომ ლევან მეჟაშვილს ეყოფა გონიერებაც და წესიერებაც იმისთვის, რომ მას შეუძლია არ მოიწონო ჩვენი პოზიცია, მაგრამ რესპუბლიკელებზე მოსყიდვაზე საუბარ და აგერ დაადასტურა დინარაძემ, რომ თურმე არ უნდათ, ანუ გაგვიშიშვლები. ერთ ძალიან კაფიოდ გამოჩნდა, რომ ხელისუფლებას არ ნდომებია ის, რაც უნდა რესპუბლიკურ პარტიას. რესპუბლიკურ პარტიას უნდა ამ ჩიხიდან გამოსვლა, პოლიტიკური კრიზის დაძლევა. ჩვენი ინიციატივა კი არ ამცირებს, ან კი არ ცვლის, კი არ ანაცვლებს რიგარეშე არჩევნების მოთხოვნას პირიქით. კი ბატონო, ან ძალაში რჩება ბატონო დავით ეს ინიციატივა, ამას იმტომ გეკითხებით, რომ აი თამუნა კორძაიამ თქვა დღეს დინარაძის ნათქვამიც მოიშველია და ასევე სხვა ოპოზიციონერების პოზიციას, რომ როგორ ჩანს არ გამოდის ეს ამბავი და თემა ამოიწურა. ან არ ამოწურულა ეს თემა? ჩვენი მხრიდან ხა ჩვენ მას ძალად ვერ დავარეგისტრირებთ, ჩვენ ამის ძალა არ აგვაქვს, ხო? მას შეიძლება 76 დეპუტატი. მანამ სანამ ქართული ოცნება ამას არ დაარეგისტრირებს, ეს წინადადება არის მხოლოდ წინადადება, სადისკუსიო წინადადება. იმიტომ 0% ბარიერზე უბარიეროზეა საუბარი, თუ თქვათ 2-3%-იან ბარიერზე. არა, ნებისმიერ ზაზე შევთანხმდებით, ახლა ჩვენ შევთავაზეთ 0%-იანი, უმათ უნდათ 2%-იანის დარეგისტრება, ჩვენ მზად ვართ ამის დაბალი ბარიერი. აი ეს რას ნიშნავს? რატო გვინდა დაბალი ბარიერი?
Cartul, realobaș, odzdatit, lizgan, malobaș, odhmozdatit, lidan, mokolebul. Magali, barieri, spinobevši, parlamentši, šedis, rogor, cesi, ori, partija. Erti, helisupleva, da, mere, meore, opozicija. Handa, han, šehaus, helisupleva, patera, momcro, mesame, misi, partija. Odhmozdači, Cartul, sam, guali, magida, komunistebi, nacionalni mozdrav, ahlebi, koalicija Cartuli, odsneba, nacionalni mozdrav, a ehla, 5% jani, barieri, okopiliko, ikneboda, Cartuli, odsneba, Arnishnavs parlamentis legitimatsias skenchis klubshi monatsleobis migeba da akve davamateba rem rom titon boikotis ideas khomar arqevs sotatsi es qualaferi pireke chven boikots vadzlierebs da vadamdeli archevnebis motkhomnas vadzlierebs ekhla rom vadamdeli archevnebi dagvinishnon ikneba 130-ze dghevandeli gaundeblot chven veubnebit rom vadamdeli archevnebi gvinda da gvinda es vadamdeli archevnebi srulat proportsiuli ubariero an dabali barierit amiton chven pirik Vadzilier. Amastanove. Odsnebs rhetorika shesxom gesmit rogor jdeba ara. Ara, otseni partiebs itvlian, deputatats itvlian da shemdgomshi amasase asat. Da sheiqvanos, eger alego sheiqvana ragatsa pirobebit girchi ambobs rom miige eger sakonstitutsio tsuleba da registre shemova. Chven veubnebit ar shemoval. Kenchisqashi monatsileobas miwigebt, magra mere Mere archebit am parlamentshi, chven parlamentis gaqalbebis sakitkhshi, ki qualamitsis es uakha respublikelma, svaze naklebi ar vitsit, kho Tamar Kordzaia mushaobda am temebze da misi jgupi sadats metsilat respublikelebi iqne. Da bunebrivia kartuli is natsionaluri mozdraobis uzarmazaris archevno mankanis mushaobis shedegat khdeboda am informatsiis gaanalizeb. Me vtuli rom normaluri es atamsho forma Чуен гиач ар давицхет сайс Хо ай эс арис тема хом ратом ариго консультациები ратом иго эс моулоднели ар давицхет цалке ертан мере меота Хо маграм амас моква рагас ухеда пириспиреба рац гаредан майнс да майнс каргад арчанс хо да бойкотис идеяс ту раме уртқав соре да инс гамси рагас республикури партиис мимарт роме небисмер хелисуфлебаса райме фарул гаригебебзе саубари арис ам текстис авторис авторебис уцесобис Уцодин робис да мадасура абсолютно. Сама ещё сама тфлит ту ара ром консультациები არ გაიარეთ, მაგრამ ჩვენ მოვხდეთ. ჩვენ დავდეთ ესე, ჩვენ დაუბრუნდებით ამ თემას. როდესაც საერთაშორისო ზეწოლის ჭირდება უზრუნველყოფა. პრაქტიკულად ეხლა ჩიხია, სტაგნაცია. საერთაშორისოები გვეუბნებიან რომ ვითხარით რაიმე ხელისუფლებაზე რა გინდათ აი ჩვენ ვეუბნებთ ეს გვინდა მე მექანიზმად კი არ ვაყენებიებ თავს ოი პარლამენტში შემოვალ შენ თუ ამას დამირეგისტრე და მე რა კიდე ჩამიგდე პანარჩი კი თუმცა ეშება ოცნებამ თავად აყენოს იმიტომ რომ ის ინტერესი ეს არის ხო რომ სანაცვლოდ რამე მიიღოს ეს არის ჩვენი ინიცია და თავი და არსებით საქართველოში სტრატეგიულ საკითხებზე მუშაობს რესპუბლიკელები დიდი ხანია ჩვენთვის გაცილებით მნიშვნელოვანია სტრატეგიული ამოცანა, რომ მივიღოთ ევროპული ხაიდის მრავალპარტიული პარლამენტი და არ მივიღოთ ორ პოლუსიანობა. კი, თუმცა აქ ფურცელზე დაწერილ წესებზე მეტად აღსრულება შეპრობლემა, ხო? იმიტომ რომ დაბა უბარიერო იყო ახლაც ამარჩევნებზე, რომელიც როგორც თქვენ ამბობთ, გაყალბა. 30 მაჟორიტარი იყო და მაჟორიტარი. კი, თუმცა პროპორციულშიც საკმაოდ მაღალი პროცენტი ქონდა, ხო? გაიფორმა ხელისუფლება და ეს არ იქნება, ამიტომ მე რა მინდა ვთქვა. თავი დასასრულისკენ. თავი დასასრულით ესა. როცა ჩვენ 30 წლის განმავლობაში გვაქვს პოლარიზებული გარემო, როცა არის ხელისუფლება და მისი ოპონენტი. მეტი არავინ არ არის. და როდესაც ყველა არჩევნები გიდასტურებს, რომ მაღალი ბარიერი, მათ შორის 2020 წლის არჩევნებს 5%-იანი ბარიერს ვერც ერთი პარტია
Cartuli Otsnebis, da Nacional Mozov, Squalci is Garda, Ansalke Rogasuliko, Nacional Mozov, Verga, da Lachauda, S. Armidis, Europoli, coalitie Europiskem, da all partii. Da, Marta, cu Andrew Amicot, mai instau, cert, hars, principul lobby, da, nu, cu sva opoziționare. Da, certi. Da, cu lisva, cu sva, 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 emoțiuri politicuri, sakitri, tu ar hopri, șenih mebi, dar ședian, schwebi, da tu ar imtkvat, asi deputati, da asme erte, da asme oretic nebi, tu ar iknebi, e sari, sadam mi-a disgada sa scoate, me ar gambi cuir de barci im sakcielis, principul ar gambi, ar gadis, magram, mi-ar ce parlament, magram, ca sa am asfakete, arci misi, rom, e ar gadis. Da, zalian, moklekit, fa bloc, am probleme, tu acum ar gambi, tu ar gambi, tu ar gambi. Dar cum ne buliar? 100% dar cum ne buliar? Rezerviti kneba, rezerviti kneba, deputatebi, vinc, pasuhi vzgeblobit, bojeki deba, samo mavlot, sakartveloši, braval partiju uloba za koalice, ramdenic undatkva, se hlakatu na Gogorišulma, arma zahledijama, a ja kam studijaši tkva. Romis gansko bilija, dreskvak ide, dreskvak ide, skva studijaši. Arma zahledijani, ertaderti manda, i sararim tam partiji sevri. Amito, me vam vopro, Marto erti ori da sami da naționalul mozdrobis blokidan gasuli khalkhis lamis rigi ikneba imitoro pasuhis mgebuloba aris tu khelisupleba am iniciativit gamo khelisupleba sestru arunda amit mogugs levan bejashvilistvis da misnairebistvis moixna argumentebi rom turme respublikelebi ivatan zalian zainteresoa gaghmavdeba tu ara es ragats konfliktis magvari rats blokdan da ets ari ikneba periodva sva sva partia shoris aris sva ganskho bebe conflicte ar ikneba, magram me pikrob Respublikurma partiam am iniciativit gamuachina khelisupleba, rom ar aris shemzle ragatsa tsulebebis. Baton basunda chveni motqveba da shetqveba. Ken ar shevitqve, chven iket gavashis. Iket gatsurat ragatsnaira da se gamodes tkveni logikit. Ke batono, zalyan didi matloba stumrobistvis.